Telekompania imediat setește premier-ministris exclusivuri interviu cu politicosebia pasebeni. Ministrul cabinetului Cevrep Madrisa s-a regit gatvalis din ebultura amețagit zeimșeles, mtaurubis schdoma administrației. Eta și cronica Hutsadze, studia și cuentul Nino Tolordava, de aia se cine va mușa o bensaha vom șuidobis. Mogă să ne vedem de nimic ucit, că sunt tavar teme vze, ce niște umrebi knebien, saha hodam sueli, levani oseliani, da martuli zalidan, rati ionetam șuili. Premier-ministrul exclusivului interviu telecompania imediat setește și reclihari bășuilis gândesc de bătut scăuri gavlenis gămciur al obisnuit să aibă canon proiecte chag de băt. Chiar și suplebam să chem tipul privat de goni vreul gădet cu telebamiiga. Premierul ambopsrom martul gundi gaupt chil da cuernis stabilor obasedem și de băsul opoziției să amutzana destabilizarea iiga. Tău robis meteor magandesc de rom trebmag idebert chil zagest de isini cuernis dangrevas. Camoșta sahemce posizilere, ce oni simt că se heris plebis, tam odro, ce oni heris plebis, gonireba. Kada scotile baromel, ce oni miuiret, am canoni sugan gatsovit. E sam situația și ho, hoelaze, sorry, sahemce poibru, adă sorry, gada scotile. Aravis, armii se tu plebas, da sam ragaz, destabilizația muatskos. Areulul de caos și șemui, tam scuranași, dacă mere meure prunte, bida. Ata se zice gâchagos, meore sunt mhrivit cu itrom, visodit ra, matiam, talian, sudi gegme bișe saheb, matiam, sana e cu caosi, mudmiu, este stabilizat, și narciuneba, are uluba, și e ramodeni, mi-a hagaz de moeclat, taua due, tot cu itrom, ce n-am, aset cu at, erdgoare, am nabijit, buftkil debit, ce n-am tu scoilat, tu e supro, zuirpas. Și nu e nici stabilul rubas. Și dobas, vitholit minimalul, gamcerul alobis donis. Da, minimalul, angarișul de bulibas. Și nu e sazgă doi bisinaș. Și nu e amuțanaris, vitholit. Da, vitholit, ce m-a halhmat, tu ras, emsa huriba, matisa kmenul. Ai scum tavari motivație. Dar cu rusuri caruni. Isi tron, rogori, znobiare ni var, ce nu e nici cartolebi. Mim din ocupație sponze, rusul ocupație sponze. Aseti, sa gitrebis mimart. Da, cu esrom rusul canus irebe. Capiot ganmart. Este ca un proiect miuiret, magram vagzanuit Veneției comisiei. Anusat, Europa și, pe udebit, mat pasos. Amis miuiret, davat, mat gamuicine susrapuba, zalien carg iar gamuicine susrapuba, imitorul este iar gamuitar de udar, urs gamuitar de. Mat egonatrom, acragat, muhtebud, arapiri ar muhtebud, arts muhteba, huelapiri, aris, controlis queș. Telecompania imediat setește gajgărebul premier-ministris. Bzola ar dasrulebula. Zola ახლა იწება, ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან, გავივლით კონსულტაციებს, გავივლით კონსულტაციებს ყველა პოლიტიკურ პარტიასთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან და მნიშვნელოვანია ჩვენ გადავდგათ კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები. Თუ ვინმე სახელმწიფოს ატრიალებდა, ეს იყო რუსული ოცნება. Da, bizina Ioanișului. Ის ახალგაზრდები, რომლებიც ეს დღეები აქციაზე იყვნენ, მათ შორის უამრავს მე ვიცნობ გამომდინარე ჩემი აკადემიური საქმიანობიდან. Მინდა დაგარწმუნოთ, რომ არ არიან, არ მიეკუთვნებიან იმ ჯგუფს, რომლებიც გავლენის ქვეშ მოექცევიან რომელიმე ოპოზიციური პარტიის. შესაძლებელია, რომელიმე პოლიტიკოსს ჰქონოდა, რა თქმა უნდა, ინტერესი ამ პროტესტის გამოყენების საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, საკუთარი ძალის წარმოჩენიდან გამომდინარე, მაგრამ ეს არ ცვლის მოცემულობას, რომ ახალგაზრდები ძირითადად იცავდნენ ქვეყნის დეკლარირებულ საგარეო ვექტორს. Ჩვენ ხო არ მოგვიგონია, ხო არ მოგვიტანია საიდანაც, ხო კონკრეტული თანამდებობის პირები, კონკრეტული ადამიანები აკეთებდნენ ამ განცხადებებს მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ახალგაზრდების გამოყენებას, რა თქმა უნდა, ამის მცდელობა ჰქონდათ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებს, კონკრეტულ ლიდერებს. Magram ჩვენ ნახეთ იყო შემთხვევები, როდესაც ამ ადამიანებს არ უშვებდნენ ტრიბუნასთან, არ უშვებდნენ მიკროფონთან, ანუ ახალ
ახალგაზრდებსაც ჰქონდათ იმის მცდელობა, რომ ისინი არ ყოფილიყვნენ გამოყენებული. Მე მხედველობაში ვარ ის ახალგაზრდები, ვინც მართლაც ნეიტრალური და არც ერთ პოლიტიკურ პარტიას აწარმოადგენს. პრემიერის გამოსვლა იყო საკუთარ ქვეყანაზე და მოქალაქეებზე ორიენტირებული ღირსეული ლიდერის გამოსვლა. Da, ce am credat, ai reacția, ai reacția bicaux, mi-s camuslaze, Național Mozdraobis, televizio, arhiv, da, național media, ai reacția fake campanie bicaux, moeba, rom, ai misii, es, europuli, hirebule, bebi, tahčurvili, eteri, carmoacino, nisi rom, titkos, suliat, sva, canshade, bebi, tiro, camusuli, mati, es, tactica, riscanțiruli, vina, idam, colam, da, inaharom, es, aris, n-am dulat, ხალინდელ დღეზე ორიენტირებული ლიდერის გამოსვლა. Მთავრობის სტრატკომი განცხადებას აცხადებს. განცხადებაში წერია, რომ ტელეკომპანია იმედის ეთერში პრემიერ-მინისტრის ინტერვიუს შემდეგ სოციალურ ქსელებსა და მედია საშუალებებში მიმდინარეობს დეზინფორმაციული კამპანია და მიზანმიმართულად ხდება პრემიერ-მინისტრის განცხადების არასწორი ინტერპრეტირება. განსაკუთრებით აგრესიულად მიმდინარეობს ყალბი ინფორმაციის გავრცელება პრემიერის იმ განცხადებაზე, რომლებიც ეხება აქციის მონაწილე ახალგაზრდებს. მთავრობის სტრატკომი აცხადებს ციტატას, თუ რეალურად რა თქვა ირაკლი ღარიბაშვილმა. Garda am destrucțiului anti-anarchistului mozdraobis წევრებისა, იქ ძალიან ბევრი გულანთებული მოსწავლე იყო, ბევრი სტუდენტის, მაგრამ არა ისეთი აგრესიული. Მშვიდად იდგნენ, აპროტესტებდნენ, უბრალოდ მხარს უჭერდნენ ევროპის იდეას. პრემიერმა ასევე აღნიშნა, რომ მიუღებელია ახალგაზრდების ნებსით თუ უნებლიეთ ჩართვა დესტრუქციულ პროცესებში. ირაკლი ღარიბაშვილმა ვრცლად ისაუბრა ევროინტეგრაციის გზაზე ხელისუფლების მხრიდან გადადგმულ კონკრეტულ ნაბიჯებსა და შედეგებზე, ასევე ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღების მნიშვნელობაზე. მიუხედავად ამისა, პოლიტიკურად ანგაჟირებული ჯგუფები ცდილობდნენ ფეიკ ნიუსების საშუალებით საზოგადოების შეცდომაში შეყვანას, ნათქვამია ოფიციალურ განცხადებაში. Garda am destrucțiului anarhistului mozdraobis წევრებისა, იქ ძალიან ბევრი გულანთებული მოსწავლეც იყო, ბევრი სტუდენტიც იყო, მაგრამ არა ასეთი აგრესიული, მშვიდად იდგნენ, აპროტესტებდნენ, უბრალოდ მხარს უჭერდნენ ევროპის იდეას. მაგრამ მე არ მინდა და არ მსურს, მე მინდა კიდევ ერთხელ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, რომ ეს ადამიანები, ჩვენი თანამოქალაქეები, ჩვენი შვილები, ჩვენი ძმები და დები, არ უნდა იყვნენ აი ამ დიდ შეთქმულებაში ნებით თუ უნებლიეთ ჩართულნი. ჩვენ გეუბნებით ყველას, ვეუბნებით მათ. Ნუ გახდებით მანიპულირების ობიექტი და ვიღაცის ხელში, ვიღაც პოლიტიკური პარტიების ხელში ბრძოლის ინსტრუმენტი. თქვენ გიყენებენ, მიმართავ ჩვენს სტუდენტებს, გიყენებენ, იყენებენ ეს პოლიტიკური ხელმოცარული გაკოტრებული ადამიანები. გატყუებენ. გატყუებენ, რომ ოცნებას არ უნდა ევროპული გზა. მე ფაქტები მოგიყვანეთ. ფაქტები მოიყვანონ ნაცმოძრაობის აი ამ ფაშისტური ორგანიზაციის წარმომადგენლებმა. რა გააკეთეს მათ ევროპულ გზაზე? ჩვენ ყველას გვინდა ევროპა. Შევახსენოთ მათ საზოგადოებას და ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენ შვილებს და ჩვენს ძმებს და დებს. ვინ მოაწერა ხელი ასოცირების შეთანხმებას? მე მოვაწერე ხელი ქართული ოცნების სახელით. თავისუფალ ვაჭრობას ვინ მოაწერა? რომ აი ჩვენი შვილების, ჩვენი დების, ძმების, ჩვენ მოქალაქეების ბიზნესმენებმა შეძლონ ყოველგვარი გადასახადების გარეშე ნულოვანი ბეგარით პროდუქციის გატანა, ღვინის და სხვა ნებისმიერ პროდუქციის. მანამდე გასოთ, რომ ვიზის ასაღებად რამხელა რიგები იდგა საკონსულოებში. ეს გაკეთდა ბიზნეიმონიშვილმა და მისმა გუნდმა. ხვდა წილად ბედნიერება, რომ მომეწერა ოფიციალურად განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე და მივიღეთ ქვეყანა, მიიღო პირველად ევროპული პერსპექტივა. სააკაშვილი ყოფილიყო ხელისუფლებაში, პერსპექტივა კი არ გვექნებოდა. ჩვენ საერთოდ არსებობა შევწყვეტით, როგორც უვერენო სახელმწიფო. Ხალხი ძალის განცხადებით საპარლამენტო უმრავლესობამ კომპრომისით აჩვენა ძალა, აქციის ორგანიზატორებმა კი არ შემდგარი რევოლუციის სურვილით სისუსტე. საზოგადოებრივ მოძრაობაში ამბობენ, რომ როდესაც ახალგაზრდების ემოციას მათივე მომავლის საწინააღმდეგოდ გამოაყენებინებ, ეს მტრობა და ღალატია. ხალხი ძალის განცხადებით დღეს უკვე ბევრი მიხვდა, რომ კანონპროექტი, რომელსაც აპროტესტებდნენ კანადისათვის და ევროკავშირისთვის, მისაღები აღმოჩნდა. მოძრაობა აცხადებს, რომ რეალურად კამპანია სხვა ქვეყნებს მის ინტერესებს ემსახურებოდა და უკრაინიდან საქართველოში მეორე ფრონტის საკითხი განახლდა. ხალხი ძალის განცხადებით დასავლეთი უნდა ემიჯნებოდეს ქართულ დესტრუქციულ ოპოზიციას და ძალადობას და არაპირიქით.
Imaze meti ghalati tamtroba ra aris, rotsa sakutari akhalgazrdebis emotsias motive momavlis saqinaqdegot gamuaqenebinebtaps. Upro metits, mat sitsotskhles sva kveqnis interesebistvis gatsirav. Qvilski zalyan mokle fekhebi aghmoachda da dges uke bevri mikhda, rom kanoproekti romelsats isini usapuzlo da protesteben, turme kanadisvis da evrokavshiristvisats gakhta misaqebi. Amerikaze da britanetze rom magar visaubrot. Realurad mtelies egzaltirebuli kampaniya emsakhureboda mkholot da mkholot sva kveqnebis interesebs, romeltats ise vomis gzaze miuqavar. Როგორც კი მომიტინგი ახალგაზრდებით ქვეყანაში რყევა გამოიწვიეს, უკრაინიდან მაშინვე განახლდა საქართველოში მეორე ფრონტის საკითხი. ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ომი უკრაინაში ჯერ არ დასრულებულა და ის არც ისე შორსაა ჩვენგან. Არც ის უნდა გვავიწყდებოდეს, რომ იმაზე მეტი საზრუნავი ვიდრე ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენა დღეს არ არსებობს. თუმცა ახალი ომი ახალი ოკუპაციის წინაშე გვაყენებს, სადაც დამხმარე და მხსნელი ისევ არ გვეყოლება. Როცა ჩვენ გვსურს სტაბილური დასავლეთის წევრობა, დასავლეთის ქართულ პოლიტიკურ სპექტრში უნდა ემიჯნებოდეს დესტრუქციულ ოპოზიციას და ძალადობას და არაპირეკით. რაც შეეხება იმ ძიმე დღეს ხალხის ძალამ ქართულ ოცნებასთან ერთად კომპრომისით ძალა აჩვენა რუსთაველზე აქციის ორგანიზატორებმა კი არ შემდგარი, მათთვის ნანატრი რევოლუციის სურვილით სისუსტე, ის გამოც ქვეყნის სუვერენიტეტი ცალფეხზე დატოვა. ცალფეხზე მდგომი ქვეყნისთვის ხელის ყურა და წაქცევა ძალიან ადვილია. დავფიქრდეთ, იქნებ სწორედ ეს არის მათი მიზანიც. Mihail Saakashvili's განცხადებით უკრაინიდან მისი ჩამოსვლის მიზანი ქართველი ხალხის გამოფხიზლება იყო და ახლა სწორედ ხალხის გამოღვიძება ხდება. Ინტერვიუ პატიმართან Sky News-მა გამოაქვეყნა. Მსჯავრდებულმა რუსთაველის გამზირზე გამართული აქციის მონაწილეებსაც მიმართა მათ სიფხიზლისა და მობილიზებისაკენ. დასავლელ პარტნიორებს კი ბიძინა ივანიშვილთან დელიკატურობის შეწყვეტისაკენ მოუწოდა. According to his doctors, having lost half his weight, and he had a message. Vano Berabishvili masobriv saprotesto aktsiebs da tskhel gazapkhuls anonsebs mizani ki mtavrobis shetsla. Vano Berabishvilis ganxsadabet mas rogorts kartvels rtskhvenia rom sakartvelo ar monatsileobs da ar aris ukrainis mokavshireomshi. Madloba didi bodishi kadrebi tu gaqs adrebs avlob. Madloba. Vano Merabishvili ar aris saįaro politikaši, tumca aris nacionaluri mozdraobis gulshematkivari, mkhardamčeri da damfudznebeli. Sakartvelos mtavroba ai am mishnolovan momentshi ardgas Ukrainis gverdit da soret amastan dakavshirebit Vano Merabishvilma gaakta განცხადება. ქართული ოცნება ცდილობს რომ ფეიკ ნიუსები გააავრცელოს ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობას დასწამოს ცილი ეგრეთ წოდებულ მეორე ფრონტზე, რაც არის ტყუილი. ეს სიახლე არ არის, მეგობრებო, ამას ჩვენ ყოველდღიურად ვისმენდით განცხადებებში. ყოველდღიურად იყო მოწოდებები მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებით, ეს ჩვენ ხო არ მოგვიგონია, ხო არ მოგვიტანია, საიდანაც ხო კონკრეტული თანამდებობის პირები, კონკრეტული ადამიანები აკეთებდნენ ამ განცხადებებს მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებით. რატომ უნდათ არეულობა ქვეყანაში, რატომ უნდათ ხელისუფლების შეცვლა? ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში და მეორე ის, რომ ქონდეთ შესაძლებლობა მეორე ფრონტის გახსნას. შესაძლოა ვინმეს ეს აწყობდეს, ვინმეს შეიძლება არაწყობდეს, მაგრამ საქართველოს ინტერესში ეს ერთმნიშვნელოვნად არ არის ასეთ სცენარების განვითარება საქართველოში. ამიტომ რა საკვირველია, რომ ადრე თუ გვიანე ცნობილი გახდებოდა, რომ მერაბიშვილს ასეთ ზრახვები აქვს, იმიტომ რომ მათთვის სრულიად სხვა პრიორიტეტებია დღის წესრიგში. ისინი ამ გზას ირჩევენ, როგორც შესაძლო გზას, რომ ხელისუფლების ხელში აღების მიზნით გარკვეული ნაბიჯები წინ გადადგან. მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება იყოს კატასტროფის განმაპირობებელი საქართველოსთვის. Ნაციონალური მოძრაობა ისევ ვადამდელ არჩევნებზე საუბრობს. პარტიის წევრები ამბობენ, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. განცხადებები მარკ ფეიგინთან ეთერში გაკეთდა. ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებით კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიხელ სააკაშვილისა და ნიკა გვარამიას გათავისუფლებაზეა დამოკიდებული. ასევე სააკაშვილის პარტიამ მოუწონა გზავნილები სალომე ზურაბიშვილს და ახლა მისაგან პარტია ქმედით ნაბიჯებს ელოდება.
Грузии обязательно произойдет. Дартмуне Буливар Уахловес, мама вообще сакартолоши хели суплебашеит слеба. Мимачни гаром сакартолоши вадам дели арчевне биуна чадардес. Дартмуне Буливар асетсик неба. Брзола грдзел деба. Чони им товари амутзана. Чони барди из лидери президенти роме мат сакартоло беври коегнестуис мисабат коегнад акция. Дароме лиц сикуделистуис арис ганцирули. Мивахти отром сам курналот гада иуану. Тузет зола грдзел деба. Чон маз гада варчент. Асеве абсолют ура дуда нашаулу никак варами ес роме лиц гресполит вади Мария. Та сашчел сара призгамо ихтис. Товари амутзана Олит Вадим Ревиз Гатави Суплеба Ундагахтес. Цина Агдакшем Туаши Сакартоло Сарек Неба Европули Момавали. Орита Стормецел Зероца Сауброди Дгамах Сендарут Сакартоли Оцнеба Хели Суплеба Шимовида. Будинма Усап Тхоби Сабчос Цевребс Сакартоло Шичатаре Були Спецоперации Суис Маглоба Гада Ухада. Эсмаши Роца Арчев Небит Чони Хели Чавабарет Путини Солигарк Скуэгана. Чон нам Спецоперации Шедегеб Сахла Цвимкит. Не видел солнца. Михаил Саакашвилс мзе укве тоеби ар унахавс, миси гадарченис сакитхи чуени сахемцыпоэбриобис хснастан гадаикуэта. Амитом гансакутребит мнишнолования ам моментчи эс хвалапери эртад ганвихилот. У нас есть 12 рекомендаций. Тормити рекомендации для Ромелиц Еврокавширума Чуэн Сашина удавали бы Дмокуца первой поляризации Шемцирева Семсахуреба. Эс машин родцами сами президенты Украины Смукалаке Михаил Саакашвили Чамптолубис Мдзимем Дгомареобидзис Цихеши. Асаве оппозициури Архис Хамзхуанели Ника Гуарамия Цихешия. Ра поляризации Шемцирева Зия Саубари. Сапатим родан Саакашвилис Аргамушвеба Нишневсром Сакартвело Валдебулебепс Верас Рулепс. Януковичи Сасеиц Гевда Саубробда Дасавлиц Маграм нахит рац мохта. Туки винме им сахуреб статус. Эс сакартулос мусахлеуба, маграм ара хели суплеба. Хели суплеба шчуэн тавидан мови шорепт. Сама сетаси адамиани газ самартлес мат. Гон ни от сазуга доебас да уйц лаисром ахал газдебс кучашип ирдапир схрилабнен аубедуребнен оджахебс аубедуребнен дедебс мамебс шоблебс сисис шишис зарцемнен хуэлас. Э амитом утхра сазуга доеба да чуени куэкнес мосахлеуба мат ара. Да эс арис политикури партия румельц вераздрос да араздрос дабрундеба хели суплебеш. Ту винмес гония Ис Ром, Хели Суплеби, Шецла, Шесадлебелия, Реолуцит, Тапирис Пиребит, Сисхлис Гурит, Залиан Стеба, Мегобребу, Залиан Дит Шецтомас Ушвепс, Имашицки, Туамас Одномайнс Гайпикрепс, Хели Суплеби, Шецла, Сакартвелоши, Небисмир, Демократиул, Ганитаребул, Кхернемши, Мохтеба, Согадат, Цивилурик Зит, Тамас Гадат Скотс, Чуени Кхернис, Мосахлеобис, Умравлесоба, Та Ара, Конкретули, Политико себе ромелиц, ромлебиц, ромлецац холод эртимизанья. Тапири спиреба, ареулоба, сислизура да асе шемдек. Арави сарапери аргамова. Сахалхо дамцолма Рустаболис гамзирзе гамартули акция шеяджама Леван Йоселианис ганцхадобит цалкаул пиртан пиртам цире джгупи ситуэри ту пизикури агрессии сту цаладобис актеби арабатилепс им адамианта шекрабис тависуплебас ромлебиц мшвидобиян кцевас ганакцобен. Мисиба ганцхадобит мзгавс шем тховебши небисмери сахис чарева мизнад унда исахабдес конкретули индивидебис цаладобрив кмедебебзе пасухс да арам тели шекрабис дашлас. Сахахо Дамсуэлис, Шепасебит, Сакатол Шиен, Сакатол Саминиструс, Хридан, Уэрте Саминиструс, Шуид, Мартис, Сарамос, Саатепчи, Гаптхилебис, Таубазе, Ганцхадебис, Кашбеле, Дестроистус, Акция с Кондам, Шуидовияни, Хасиатида, Арасевуда, Миси Шецходиста, Миси Цинандук, Залис, Камукенебис, Абузуэл. Радчехеба Акции с Монацилебис, Хридан, Залабуд, Бишен, Тховебс, Матфима туда гадаревали о индивидуалуре аутсилебеда пропорционального нестиеду. Самархат Данцови активируют мимартовден шекребис, монацилебис, администрацию цесит массовлюв дакаобис практикас. Дакаобулеби мультитебенен, дакаобис ухеш формазе, да рик шем тхоеваши агенишнамла дазиянебеди. Сахахо Данцови моутодеб, сагамудзиева уцлебебс, чатарон эффектияни гамудзиева. Сактус премьер-министр Сиракли Гарибашвили хамзванелобит мтавробис хдома гаимарта министр кабинетис цевребма дгис цесригит гатвалицинебули 18 сакитхи ганихилес. Саубари шехо гантлебиса да мецнирэбис саминистрос мьер инициирэбул умаглеси гантлебис шесахэб канунса да мецнирэбис технологиебиса да мати гавитарэбис шесахэб канунши шесуцвлилебэбс. Министр кабинетис цевребма асеве имшчелес канунпроектзе ромелиц сасофло самеурнео саваргулебис гадацвис гамо мкацри джаримэбис дацэсэбас гулисхмобс. Сам тухару практика, роца, например, без придав деба, сам сам урнил, саваргуле без сецпы саги деба, когда цуа расват кондо нишнован зиян сахенебс, не адак, срата стеба. Сакма от кацри санкция,
მოსარგებლების თუ მესაკუთრეების თვის და ასევე იმ რა თქმა უნდა პირველ რიგში იმ პირისთვის, ვინც განახორციელებს სამუშოქმედებას 1 ჰექტარზე 1000 ლარის ოდენობით იქნება გათვალისწინებული ჯარიმა ფიზიკური პირის შემთხვევაში, ხოლო იურიდიული პირის შემთხვევაში 2000 ლარის ოდენობით. 2022 წელს საქართველოში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 61%-ით გაიზარდა. ამის შესახებ ინფორმაციას სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. უცხების ცნობით პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ზრდა ორმა კომპონენტმა სააქციო კაპიტალისა და რეინვესტირების მაჩვენებლის ზრდამ განაპირობა. ამავე მონაცემების მიხედვით იანვარ-თებერვალში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 12%-ზე მეტით გაიზარდა. მთავრობის ეკონომიკურ გუნდში განმარტავენ, რომ ექსპორტის ზრდის კუთხით ბაზარი დივერსიფიცირებულია, როგორც ქვეყნების, ასევე საექსპორტო ნაწარმის მიხედვით. 4 კვარტლის მონაცემების მიხედვით გასულ წელს პირველად ქვეყანაში 1 წლის განმავლობაში 2 მილიარდ დოლარზე მეტი უცხოური პირდაპირი უცხოური ინვესტიციები შემოვიდა. წყარო ძირითადად იყო მათ შორის მეოთხე კვარტალში ევროკავშირის ქვეყნები, ევროკავშირზე მოდის დაახლოებით ნახევარი ჩვენი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების, თითქმის ნახევარი მილიარდი დოლარია პირდაპირი უცხოური ინვესტიციები დიდი ბრიტანეთიდან და ასევე ამას მოყვება ამერიკის შეერთებული შტატები და სხვა პარტნიორი ქვეყნები. პირდაპირი უცხოური ინვესტიციები განხორციელდა სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის როგორც უძრავი ქონება, მშენებლობა, ეს არის იგივე ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. 2023 წელს გაგრძელდა მნიშვნელოვანად ეკონომიკური ზრდა. ეკონომიკური ზრდის წინასწარი მონაცემები იანვრისთვის იყო 8.4%, ეს საკმაოდ მაღალია და ყველა საერთაშორისო პროგნოზზე უფრო მეტია. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ ტენდენციას მიმდინარე წლების განმავლობაში შევინარჩუნებთ. Freedom House-ის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით საქართველოს გლობალური თავისუფლების რეიტინგი არ გაუარესებულა. საქართველოს 100-დან ისევ 58 ქულა აქვს. საქართველო ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყნების ჯგუფში ხვდება. 2023 წლის ანგარიშის მიხედვით პოლიტიკური უფლებების კუთხით საქართველოს 40-დან 22 ქულა, ხოლო სამოქალაქო თავისუფლების კუთხით 60-დან 36 ქულა აქვს. ანგარიში აღნიშნულია, რომ ევრაზიაში თავისუფლების მაჩვენებლის გაუმჯობესებას მნიშვნელოვნად შეუძლია ხელი რუსეთის შეჭრამ, მნიშვნელოვნად შეუშალა ხელი უკრაინაში რუსეთის შეჭრამ და ევროპაში მიმდინარე კონფლიქტებმა. ორგანიზაციის ანგარიში სრულად თავისუფალ ქვეყნების სიაში 100 ქულიდან 100 სკანდინავიის ქვეყნებმა მიიღეს. არარუსულ კანალს დიდ ბრიტანეთში საელჩოსთან აქცია პერფორმანსი გამართა. აქციის მონაწილეების განცხადებით აპროტესტებენ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის განხილვას ლორდთა პალატაში. აქციის მონაწილეები წარმოდგენილები იყვნენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ნიღბებით და პლაკატებით. წარწერით ბრიტანეთს არ გაგარუსებინებთ. ჩვენ 20000 თუ 30000 ადამიანი ყოველთვის გვერდზე დაუდგები დემოკრატიას. ბრიტანეთი არასდროს არ გახდება რუსეთის უკანა ეზო. ჩვენ დაუდგებით ნებისმიერ ქვეყანას გვერდზე, რომელსაც დაჭირდება დემოკრატიის დაცვა. ჩვენ ვართ დემოკრატიის მცველები, ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა. თუ საჭირო იქნება, ჩვენ შევიჭრებით ლორდთა პალატაში, მაგრამ არ დაუშვებთ, რომ დიდი ბრიტანეთი გარუსდეს. ჩვენ არ დაუშვებთ რუსულ ჩექმას დიდ ბრიტანეთში. ჩვენ დგავართ ინგლისელი ხალხის გვერდზე. ყველამ ერთად უთხრათ, არა რუსულ კანონს დიდ ბრიტანეთში. არა რუსულ კანონს დიდ ბრიტანეთში. დღეს საქართველოს დიდ გორი მშვიდობის შენარჩუნება. ამ განცხადებას სოციალურ ქსელში ისტორიკოსი სიმონ მასხარაშვილი აკეთებს. მისი განცხადებით საქართველოს მტერია ის, ვინც დღეს ხელისუფლების დამხობის, რევოლუციის და საქართველოს ომში ჩათრების მსურველია. დღეს საქართველოსთვის დიდ გორი სტოლფასია მშვიდობის შენარჩუნება. მშვიდობის შენარჩუნება სანამ რუსეთ-უკრაინის ომი არ დამთავრდება. იმიტომ ნებისმიერ შემთხვევაში როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს ომი, თუ საქართველო მოახერხებს მშვიდობის შენარჩუნებას, ის გამარჯვებული გამო, ის მოგებულ მდგომარეობაში იქნება. რა თქმა უნდა, საქართველოს ტრებს აწყობთ საქართველო, რომ რამენაირად ჩართონ ომში და ყველაზე დიდი საფრთხე კიდევ არის შიდა არეულობა. ნებისმიერი ის პოლიტიკურ ძალად იქნება ადამიანი, ვინც ან შუხს თესავს, ან პროვოცირებას გაუკეთებს. საქართველოში რევოლუციური პროცესები იქნება. თუ სხვა სახის არეულობა 2024 წელს არჩევნებამდე ნებისმიერი ეზალა საქართველოს ტერია.
Șinega s-a acumat să amenistru să aici aris poliției de departament este anum șoblem meciatare polisa gamuzebă mucmede bebișe de gat tormet marz batumis bulvar și momptari pactez gamuzebis parglep și erti mucala că iată stras urmut stătruamet al zdabă de boli perida agaves. Gamuzebi de dat gindea rom zlieri caris gamu batumis bulvar și mtebare grețo de boli batuti gada brundari și de gadeți construcții se azem copii orim țire zlobani de așa avdă romul tagan erterti oretă stotchmet al zdabă de boli mozardi mirebuli de aziane bebis și de gat. Să gămâzebă mucme de băbișe de gad dat ghindea rombral de boli pasuchi sunt gebeli, robul var și mte băregrăț o de boli batote, sus aptoibă să de exploatații, să se bizdați o zătum seaman, tacis reboli val de boli băbiș șestruleba verus runelco. Gămâzebă sa cartolosis hlis samar hlis codexis oras meur muse muhlis meure națelit pe mdinare obs. Generalul ma procuratura mkei transnaționaluri de anășeauli gamu avlina uțho cuernis mucala kebis kutfnili didi odenobit tanxis tahliturad da uplebisa da ucanonă șemosavlis legalizaciis paktebze sisli samahlebrivi devna sami fizicuri piris mimarta icho. Da gadagebulia sama samociatasi laris ghirebulebis sami avtomankana gamuzebit dadginda rom sakartvelosa da nigeris federaciuli respublikis mucala kebi elektronuli sașoalebebis gamuqenebit uțho kuernis mucala kebis da ukavshirne და ცრუპირობებით სწრაფი ფულადი გზავნილების სახით ათეულობით ათასი ლარის ეკვივალენტი უცხოური ვალუტა მოტყუებით გადმოარიცხინეს. Საქართველოსა და ნიგერიის ფედერაციული რესპუბლიკის მოქალაქეებმა ელექტრონული საშუალებების გამოყენებით კომუნიკაცია დაამყარეს უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან და მომგებიანი ინვესტიციის და მომსახურების გაწევის ცრუპირობებით ათეულობით ათასი ლარის ეკვივალენტი უცხოური ვალუტა სწრაფი ფულადი გზავნილების სახით მოტყუებით გადმოარიცხინეს საქართველოში ერთ-ერთი ბრალდებული სახელზე, რასაც დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები მარცხა წინააღმდეგო დაეუფლნენ. Შემდგომში ბრალდებულებმა აღნიშნული თანხებისათვის კანონიერი სახის მიცემის მიზნით განათავსეს პირად საბანკო ანგარიშებზე და დანაწევრებით განახორციელეს ტრანზაქციები, მათ შორის უკანონოდ მიღებული თანხები შეიძინეს ზვირადღირებული ავტომობილები. Patrice Buasak mizgan helva mutsmai bizdak it hoed grzel de basaham ce pobral de bam tresis cadre begasa gerova romlebit ger arabisuna habsmatioris tabdam schmeliz bank și șesulis gastrolis adam zevleptane irtat șenoba și gadat gilebisam sahuali video. Videom tkitsebule bebizgamu kulebam te saham ce pobral de bis mutsmai bidaik it hnen irtert masamortal dam tole ulmaganet schadarom takabe bisa sese buam ganet schadarom tahis nazeli dakarga nazeli kidaharja saposu hotese buam polițiali sitru. Și da, da, neșaua. Ulotan haze, bati, dacă au bisas, dacă au haze, ce fac, nu ne-a fost bani de multe, și am dat sau bisas, am neșaua, n-ați lipit, dacă arga, n-ați lipit, dacă arga. Ei, pe tine, de dacă am lăsat. Ahmadis municipalitatea Sopel Matanshi ahlad reabilitirebuli kulturi sahli gaixsna zlebis ganmavlobashi ufunktsiot mitovebuli shenobis sruli reabilitatsia regionebshi gansakhortsielebali proyektebis fondidan dafinansda romlis ghirebuleba 1.600.000 laria. Shenoba gasuli saukonis 80-an zlebshi ashenda da mas shemdeg saremonto samushaoebi ar chatarebula. Kulturis sahlis aghdgena soplis mosakhloebis tkhovni daigegma romlis mozardebisa da akhlgazardebisatvis saganmanatleblo da shemetsnebit funkts შეასრულებს. Კულტურის სახლში განთავსებულია სოფლის ბიბლიოთეკაც, ასევე ფუნქციონირებს სხვადასხვა სამუსიკო და ქორეოგრაფიული წრეები. Საკმაოდ ბევრი გამოწვევა ჰქონდა თვითონ შენობას, მშენებლობისა და რეაბილიტაციის პროცესში, თუმცა ეს ყველაფერი უკვე ისტორიას ჩაბარდა და დღეს ჩვენ ვიმყოფებით სოფელ მატანში, სადაც ეს ბრწყინვალე შენობა გადაეცა იმ ხალხს, და იმ ბავშვებს, იმ ადამიანებს, ვისთვისაც იყო ეს ყველაფერი გამიზნული. აღჭურულია სრულად, რაც ასეთი ტიპის შენობებს ჭირდება, როგორც უსაფრთხოების სისტემებით, ასევე მორგებულია შეშონპირების, ადაპტირებული არის. ძალიან კარგი საჩუქარი მიიღო სოფელმა, განახლებული, ფაქტობრივად ახლიდან აშენებული კულტურის სახლი, რომელიც არის მრავალფუნქციონალური, სადაც არის კარგი სცენა, კარგი დარბაზი, კარგი ბიბლიოთეკა. Აქვე არის სხვადასხვა საკლასო ოთახები, სადაც
ცეკვის სწავლიდან დაწყებული მუსიკალური, ასე თქვა, განათლების მიღება შეუძლიათ ბავშვებს. სოფლის გული გახდა ნამდვილად ეს განახლებული, ფაქტობრივად ახლიდან აშენებული კულტურის სახლი და ეს კიდევ ერთხელ გამოხატავს იმ დამოკიდებულებას, რაც ხელისუფლებას გააჩნია რეგიონების, მუნიციპალიტეტების და თვითოული თემის და სოფლის განვითარებისათვის. კულტურის სახლში დასაქმდა 35 ადგილობრივი. აღსანიშნავია, რომ კულტურის სახლის შექმნის დამატებით საგანმანათლებლო შესაძლებლობის, ვინაიდან კულტურის სახლში ფუნქციონირებს ბიბლიოთეკა და მოწყობილია სხვადასხვა შემეცნებითი და საგანმანათლებლო წრეები. Ucrainașii frontis folosesc cel puțin trei club Donetsk și Solkia. Ucrainii sahmele tot zalebi sardale adestorep strom Bahmut și vitare bam zimie de rusuli kerzo samkhadro compania Wagneri kalak Bahmut ramdenime mimartulebi tutebs. Omis kvlebis amerikuli institutis ekspertebis mtkitsebit okupanti kalakis 50% sa kontrolebs. Sisqriani brzolebi grzeldeba. Volodymyr Zelenskis ganchadebit bolo ramdenime dgeshi rusetma kalakisatvis brzolashi 1100 jariskatsi dakarga. Oficialuri Moskva ovis monatsembebit bolo 24 saatshi brzolisas 220 ukraineli jariskats. Biblioteka imeni Lesi Ukrainke. Chinetis prezidenti Ruset Musalodnelze male estumrebas agento Reutersi sakutari tsqaroze daqnobiti uqeba rom Si Jinping Vladimir Putintas shesakhvedrat Moskovshi momaval kuiras chava. Oficialuri komentari jerjerobit am gegmebze arts Chinetis sagareo sakmeta saministros da arts Kremls ar gauketebiat. Rusulma mediam jer kidev ianuris bolos gavsela informatsia rom Vladimir Putinis miqvebit Chinetis lideri Moskovs gazapkhulze etsveoda. 两国元首在这里系列重大问题深入充分交换了一种邀请 საფრანგეთში საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით გაფიცვა გრძელდება. აქტის მონაწილეებმა საავტომობილო გზებზე საწვავის მწარმოებელი ფრანგული კომპანიების გადასაზიდ აბზებს გადაადგილება შეუზღუდეს. საფრანგეთის სენატმა საპენსიო რეფორმა 12 მარტს დაამტკიცა. გადაწყვეტილებას მხარი 195-მა დეპუტატმა დაუჭირა, წინააღმდეგი კი 112 წავიდა. მანუელ მაკრონის მიერ ინიცირებული რეფორმა საპენსიო ასაკის 64 წლამდე გაზრდა ითვალისწინებს. საპენსიო რეფორმას პარიზსა და სხვა დიდ ქალაქებში și asobit atasi adamiani a protestebs. Bremenis, Berlinisa da Hamburgis aeroportebshi dges komertsiuli avia reisebi ar shesruldeba. Gamgzavrebas ver akherkhebs 100000-ze meti mgzavri. Amis mizezi profesiuli kavshirebis mier organizebuli masobrevi gapitsva. Anasghaurebis gazrda samjerat usaptqoebis tanamshromlebi itkhoben. Germaniashi mdebare sami aeroporti ver shezlebs vers reisebis gashvebas da umetes shemtkhobashi vers mat miigebas. Gadasakhedebis gazrdis fonze anasghaurebis momatebis motkhomnit gapitsva Germani aeroportebshi ukve ramdenime kuira arats ezqoba. Pirdapir eteshi kronika reklamis shemdeg dabrundeba ramdenime tsutshi ukve Theasi Chinavasdan da mis stumrebtan ertat megi gamshvidobebit nakhvabis. Khis mtavar ambebs ganvikhilavt stumrebtan ertat ramdenime tsutshi dagvelodit. Unde bitpir da pireterci sa calcot damtueli Levan Yoseliani, cei care dat semestul, mari magi sa amet baton Levan, gmatul care dat semestul monatile. Este suidre ușualod, ramdeni metristin gam tarbu maulene se visa obrade dat cu niște pase batzu cu adat dascu na cu moismina sa zogade, bang vidre amaze gada vot esmain spiruelit cu ani se vtcuat opțialuri sa mușa odre am. Tot modi David cu tam zogade niște pase bitac ma odr tul perioci gitzut sa calcot damtueli spostis da ca თქვენი თანამდებობა, ანუ თქვენი ინსტიტუტი იყო ერთ-ერთი, რომელზედაც 12 პუნქტიდან შეთანხმება და კონსენსუსი უნდა მომხდარიყო. აი, პირველ რიგში, როგორ გითხრათ, როგორია ეს პასუხისგებლობა, რამდენად ზრდის ეს პასუხისგებლობა ამ მოცემულ სიტუაციაში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მართალი ბრძანდებით. პასუხისგებლობა ნამდვილად დიდია და გარემოებები, რომელიც დაემთხვა ჩემს სახალხო დამცველად არჩევას ნამდვილად იყო რთული, იმიტომ რომ განიხილებოდა კანონი, რომელსაც მე როგორც პარლამენტის წევრი თავის დროზე და უამრავი ადამიანი ამ ქვეყანაში ეწინააღმდეგებოდა და აპროტესტებდა. თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე
აქ ამ პოზიციიდან მოვახდინო ამ ყველაფრის ობიექტური და სამართლიანი შეფასება. დღეს როდესაც შევაფასე ის. ხო, აი ეს არის საინტერესო. თქვენ ერთ-ერთ პრეტენზიად გადავალთ ჩვენ ამ საკითხზე ახლა. თქვენ ერთ-ერთ თქვათ პრეტენზიად არა ნაკლად უпростоრად მიიჩნევდნენ თქვენს ერთ-ერთ ნაკლად მიიჩნევდნენ იმას რომ თქვენ პოლიტიკიდან მოდიხართ, ანუ თქვენს პოლიტიკურ ბექგრაუნდს. აი როგორ იქნება ეს შესაძლებელი რომ მოხდეს ამ პოლიტიკის იმიჯის დისტანცირება და ნეიტრალური ობიექტური ექტური დამკვირვებლის სტატუსის შეძენა და დარწმუნება საზოგადოების პირველ რიგში. პირობში დავამატებ იმას, რომ ის რომ კონსენსუსი შეხვდა სახალხო დამცველზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იყო მე-12 პუნქტი, რომელიც შესრულდა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იყო იმიტომ რომ პირველად საქართველოს ისტორიაში პოლიტიკოსი გახდა სახალხო დამცველი ეს ერთი. პოლიტიკური კონსენსუსი შედგა პოლიტიკურ პარტიებს შორის, იმიტომ რომ თქვენ იცით და იცი საზოგადოებამ, რომ შეუძლებელი იყო მხოლოდ ქართული ოცნების მიერ სახალხო დამცველის არჩევა და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს, რამდენად მნიშვნელოვანი არის მნიშვნელოვან საკითხებზე კონსენსუსის მიღწევა განსხვავებულ პოლიტიკურ აქტორებს შორის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, საქმე იმაშია, რომ კანონი პირდაპირ განსაზღვრავს, რუსეთ ჩვენი კონსტიტუცია იმდა გვარად არის დაწერილი, რომ პირდაპირ უფრო უბიძგებს პოლიტიკოს, რომ გახდეს სახალხო დამცველი ვიდრე პირიქით, იმიტომ რომ საქართველო არის საპარლამენტო ომბუდსმენის ქვეყანა, შესაბამისად პოლიტიკურ ორგანოში პოლიტიკური ასე თქვა პარტიები, პოლიტიკოსები ირჩევენ სახალხო დამცველს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი. ასე რომ ამაში უცნაური არაფერი არ არის და მე გეტყვით უბრალოდ სტატისტიკას, რომ დაახლოებით 27 ქვეყანაა ევროპაში და მის გარეთ, სადაც პოლიტიკოსი იყო ან არის სახალხო დამცველი და თვითონ ევროპის ევროკავშირის ომბუდსმენი სახალხო დამცველი ორგზის იყო პოლიტიკოსი. ეს არის ძალიან ნორმალური ამბავი, ასე რომ ამაზე რაღაცა ზედმეტი კითხვის ნიშნები საერთოდ არ არსებობს. რაც შეეხება დისტანცირებას პოლიტიკისგან, ამასაც კანონი ითვალისწინებს თვითონ, იმიტომ რომ კანონში პირდაპირ არის ნათქვამი, როდესაც შედის სახალხო დამცველი უფლებამოსილებაში, ის უნდა დისტანცირდეს პოლიტიკისგან, პოლიტიკური პრეფერენციისგან და იყოს ობიექტური შემფასებელი იმ მანდატის ფარგლებში, რაც მას კანონით აქვს მინიჭებული. მე დღესვანდელ ბრიფინგზე გავაკეთე ჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში და ამ ინსტიტუციის გადმოსახედიდან შევთავაზე საზოგადოებას ობიექტური შეფასება იმ მოვლენების, რაც ხდებოდა რუსთაველის გამზირზე. კარგი, დავიწყოთ ახლა შეფასება მაშინ. კი ბატონო, და შემდეგ დავიწყოთ კაფე. დიახ, ეს შეფასება არ არის ჩემი შეფასება. ხო, ამ შემთხვევაში მე ინსტიტუციას წარმოვადგენ და ეს არის ამ ინსტიტუციის შეფასება. რამდენიმე დღის მანძილზე ძალიან ბევრი დიდი შრომის ناقოფი, იმიტომ რომ ჩვენ თანამშრომლები პირველივე საათებიდან იმყოფებოდნენ აქციაზე, ახდენდნენ ყველაფრის დოკუმენტირებას, იმყოფებოდნენ წინასწარი დაკავების იზოლატორებში, ესაუბრებოდნენ ადამიანებს, ხდებოდა მათი გამოკითხვა. მე თვითონ იმყოფებოდი თბილისში წინასწარი დაკავების იზოლატორში და 25 დაკავებული მე თვითონ მოვინახული, მე თვითონ გამოვკითხე ყველას რა პირობებში მოხდა მათი დაკავება, მე თვითონ მოვისმინე ეს ისტორიები და ძალიან კარგი ასე ვთქვათ შტაბეშტილება და წარმოდგენა შეგვექნა მთლიანად სამსახურს იმასთან დაკავშირებით, რაში იყო გადაცდომა, სად იყო პროპორციული და სად იყო არაპროპორციული შინაგან სამინისტროს მოქმედება. მოდი დავიწყოთ, აი დღეს თქვენ თქვით, რომ 7 მარტს საღამო საათებში გაფრთხილების თაობაზე განცხადების გაჟღერების დროისთვის აქცია შედობიანი ხასიათი ჰქონდა და არ არსებობდა მის წინააღმდეგ ძალის გამოყენების საფუძველი. აი თქვენეული ხედვა ფაქტები დაგვანახეთ თუ შეიძლება, იმიტომ რომ შინაგან საქმე და სამინისტრომ სხვა ფაქტებზე დაყრდნობით აღწერა ეს სურათი, რომ იყო უკვე ძალადობრივი ქმედებები ფიქსირდებოდა აქციის მონაწილეების მხრიდან, იყო მძიმე საგნების სროლა და უკვე შემდეგ უკვე მოგვიანებით მოლოტოვის კოქტეილებიც უხილა და ამან გამოიწვია სწორედ იმ ძალის გამოყენება, რომელსაც შემდეგ მიმართა შინაგან საქმე და სამინისტრომ. აი საპირისპირო ფაქტები თუ შეიძლება რომ გვითხრათ ახლა და შეფუძნე და თქვენი დასკვნა. ხო, საპირისპირო ფაქტები არის ძალიან ბევრი და მთავარი ფაქტი არის ის, რომ ის, როდესაც დაიწყო გაფრთხილება, იქ ხაზი არის გასმული დაწყების მომენტზე, ხო, იმ დროისთვის აქცია იყო მშვიდობიანი. და თუ ცალკეული პიროვნებები იყვნენ სამართალ დამღოვები, მათ მიმართ უნდა გამოყენებულიყო ინდივიდუალური მიდგომა. ის ადამიანები უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ,
დაპატიმრებულები თუ როგორც არის და დანარჩენ აქციაზე არ უნდა ყოფილიყო მიმართული პოლიციის ესა პოლიციის ღონისძიება. Ამაზე არის საუბარი. Არავინ არ ამბობს რომ იქ არავის ესე რა ქვია პოლიციის მიმართ არ უსვრია რაღაცა ან არ გამოუყენებია რაღაცა ძალა და ასე შემდეგ. Ამას ხო არავინ არ ამტკიცებს. Აქ საუბარი არის პოლიციის მოქმედებაზე და მის მოქმედების ჩარჩოზე. Საქმე იმაში არის რომ გარდა ამისა უამრავი ადამიანი იყო დაკავებული, ვისაც მე ვსაუბრე, რომელიც საერთოდ აქციაზე მშვიდობიანით იყო მისული. Და ერთი ადამიანი უნახე საერთოდ, რომელიც სახში მიდიოდა და ისე დააკავეს, იმიტომ რომ აქციასთან კავშირი არ ჰქონდა. Ეს ადამიანების მერე დაპატიმრება ადმინისტრაციული წესით, ეს საერთოდ უკვე ამოვარდნილი იყო ყოველგვარი კონტექსტიდან, იმიტომ რომ ჯერ ერთი აქცია აღარ წარმოადგენდა საფრთხეს და ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა ყველაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს ადამიანები უბრალოდ იდგნენ თავის ადგილას და უბრალოდ ერთი ადგილიდან შეიძლება აპროტესტებდნენ რაღაცას ან იღებდნენ ტელეფონით. Და ამის ვიდეო მტკიცებულებები არსებობს, უბრალოდ მე ჩემი თვალით მაქვს ეს ყველაფერი ნანახი. Რა ეს ჩვენ ვისაუბრეთ 7 მარტზე. ახლა 8 მარტსაც რო შევეხოთ. პარლამენტის უკან განვითარებულ მოვლენებზე შეიძლება ითქვას, რომ ანკაც პოლიციამ როგორც თქვენ აფასებთ, არაპროპორციული ძალა გამოიყენა და ამის საფუძველი არ იყო, რომ იქ გამოიყენებინა ეს ძალა, იმიტომ რომ ჩვენ იქ ხედავდით ცალკეულ აქციის მონაწილეებს, რომლებიც შენობას უშენდნენ, მძიმე საგნებს ამტრობდნენ, შუშებს, გისოსებს ხსნიდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ამ ნაწილში ჩვენ არ მიგვიცია შეფასება, რომ ამ ნაწილში არ იყო არაპროპორციული ძალა გამოყენებული. Იქ სადაც მომიტინგეები ამტრევდნენ შუშებს, ისროდნენ ქვებს და პარლამენტის შენობას ასე ვთქვათ აზიანებდნენ, იმ ნაწილში ეს შეფასება ჩვენ არ მიგვიცია. Აქ საუბარი იყო შემდგომ ქვევით მდგომ მომიტინგეებზე, რომლებიც უბრალოდ თავის ქვევით იდგნენ, საერთოდ კავშირი არ ჰქონდათ პარლამენტის გვერდით განვითარებულ მოვლენებთან და მათ მიმართ იყო გამოყენებული საპოლიციო ღონისძიება. Ეს ორი სხვადასხვა რამე არის. ამიტომ არის აქ მნიშვნელოვანი, რომ ცალკეული ინდივიდუალური ღონისძიებები უნდა გატარებულიყო აქციის მონაწილეების მიმართ და არა ყოველას მიმართ თანაბარ, იმიტომ რომ ამ თანაბარ საპოლიციო ღონისძიებაში მოყვნენ ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად არანაირ კავშირში არ იყვნენ არც ძალადობასთან, არც არანაირ რაღაც მუხარასთან თუ პოლიციის შეურაცხყოფასთან თუ ასე შემდეგ. ამიტომ იქ სადაც ჰქონდა ძალადობას ადგილი სახალხო დამცველმა თქვა რომ ეს იყო პროპორციული, მაგრამ სადაც ეს არ იყო, იქ მივეცეთ ჩვენ თვითონ სწორი შეფასება. კარგით, ახლა დაკავებებზე გადავიდეთ. თქვენ თქვით, რომ დააკვირდით გამოძიების პროცესს, ასევე მდინარე აქციაზე დაკავებული პირების მიმართ შეხვდით მათ და საინტერესოა გამოკვეთილი რამე დარღვევა ან ისეთი გარმომები, რაც დევნის საფუძველს ქმნიდეს ბოლო დღეების განმავლობაში. თქვენთან თუ დაიხატა, თქვენი დაკვირვებით ესეთი სურათი. Მე ვისაც ვესაუბრებ, უშუალოდ მე ვისაც შეხვდა ვესაუბრე, ის ადამიანები ყველენ დაკავებულები იყვნენ ადმინისტრაციული წესით და დღეს ყველა მათგანი განთავისუფლებულია, რამდენსაც ჩვენთვის ცნობილია. მათგან ყველაზე ასე ვთქვათ, მძიმედ გამოიყურებოდა ზურა ჯაფარიძე, რომელსაც ჰქონდა თავზე დაზიანება და ხელზე და შესაბამისად ჩვენ მიმართეთ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომ დაიწყო სამ ფაქტზე გამოძიება, ვინაიდან თვითონაც და მოწმეც უთითებდა, რომ პოლიციამ მასზე მოახდინეს ფიზიკური ანგარიშის წორება. კი ბატონო, აი რომ შევაჯამოთ ეს ორი დღე, ანუ საერთო ჯამში რა იყო ამ აქციის პრობლემა პირველი ჯალივანი უწყობის მხრიდან, საერთო სურათი რა გითხრათ? გასაგებია ცალკეულ მომენტებში თქვენ ამბობთ, რომ იყო ძალის გადამეტება და ანუ პროპორციული ძალის არ გამოყენება, რიგ მომენტებში იყო მიზანშეწონილი ამ ძალის გამოყენება. საერთო სურათი როგორია რა გითხრათ? ესეთი საქმე იმაშია, რომ ესეთი საერთო სურათი რთულია დადო, იმიტომ რომ ეს არის რაღაც ეკლექტიკური მოცემულობა, ხო? არის ფრაგმენტები, სადაც არის ერთი ძალის გადამეტება, არის ფრაგმენტები, სადაც არის პროპორციულად ძალის გამოყენება, ასე რომ ესე საერთოდ გაგუჭირდება შეფასება, თუმცა ჩვენი შეფასება მთლიანობაში, რაც დღეს გამოვაქვეყნეთ, ის გარდა იმისა, რაც მე წავიკითხე, საკმაოდ ვრცელი შეფასება გამოქვეყნდა.
Da, ide upro celi daetmoba sa halhul damsulis angarish, romelic, hovel, celulat, zade debe, cu care nișloman taustai ca obse smule nebi, da mi-o fi croprom, isic neba sa bolođam și sa e to surat, deși pa se va acolo. Iba, da, mi-o resac i tri romelic asevet, cu ani sa halhul damsulobi, sa e tretim, cei ce le băi, cu asuca, memcu trebuie bate da, cu tot, tower gamut, la institut, sa se rogorți, aramatut cu ani institutis, Mihail Sak, așulis, jump, telobe, da, is procesebi. Rad sam sa kitze sa hafu dam soli sa aparatim din aerob. Scurs cu bagalitat, experta gups, ești gupi gagri, ele spușau base rabe, ele sa e tot drogor, al mugit genia tam procesi starbo, bet cu anel cu trop ola și ochtobe, ma ciorit sa acașul sa stuma surul e kneba, amișa bet hoivaș. Te ia hrat pa unda, esa da mine, vreau nebi chartul lebi arian. Misi jamtelobi se dam hodolobași, es consilium, romelic aris sahal, tam sultan șeknili, memat auciulot șeohtebi, tam matan, matgan muvismen, piradat, kotragegmau, trasa pireben, nu, tauistavot sahal, hodam soliga, agzeleps, Mihail Saakašvilis, jamtelobi stgomareobaze, misuplebze se dam hodolobas, meugegmau roșeohte, misoġahis ceureps, tarat honda masas, tu masas, am soliul e kneba. Ase Roma, raime tipis tsulilebas, am ragața gadahedvas, imem cu drobis, rad scalvatom aninom, datova, tol s-a zrisit, mi-a robit. Ca să gebeag madlut, sahahahod am soli levan ioseliani pasuhov, da, ciunski tops. Ahai, te-ai ce mă guverti teba umravle sobidan, rad iona tamișuli, romale ciunski tops, pasuhov, mă găsam, e bat ora dig madlut, gada ți-mi și mâna ți-le obistus. Ce-n... Calbatona te-a, madlut, am și să zle blu. Ce-n movis minet, oameni mi-era bișuli zganț hadeba, gușin, ține drevșit, si s-a activ robda, sa obrob, da, mi-mi dinare procese, am mis, șorsat țavi, da, procese bișe pasebisat, amas arăvărit guarovani și pasebam uca tava de opoziție și dacă nu aștept Levan Khabeishvilis ganțhade, bătrân brzol arda srule bulada și zahlait treba. Ce în zalia Berger magusmenia tap irebulit cheli și modgomat cheli gazabhuli zabhuli da se șemtec da se șemtec magram. Arcert madgan se sept cu trialuri sa puțoli arconia. Am ganuit arbuli movlene bidan cam om dinare. Picroptrom echla am ganțhade beb suprom meti sept cu trializmi și progresează de când vitare biske. Rogor sarunda este adun, este adamiane bie vins cu ala persake teben. Imi sistem ce ni cuvânt a daziandes. Da, sora da, iamasi stil picroben rom tu cuvânt aici knebam galuare bie mat meti șansi knebat. Imi sistem aies mizne bie gana horcelunda am mizne bie gana horcele bășii sacu tarik etil dreoba ipaunu. Nemi toam. Ce an xavuici tor sac me zero mitkese seni pirole bie gaik sevian zustat. Da mere iseu ce ni am
ქვეყნის ღირსეული მოქალაქეების დასაცავი უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის ღირსება და თავისუფლება და შესაბამისად ცხადია ჩვენ ასეთი რისკების ქვეშ ჩვენს ქვეყანას არასდროს არ დავაყენებთ როგორი შემოტევაც არ უნდა იყოს აი ამ პოლიტიკური სვავების მხრიდან იმისთვის რომ ეს ისე არ იყოს. თუმცა ამ მოვლენების განვითარებამდე ჩვენ ყველანი ერთად ვაკურდებოდით პროცესს რომელიც უკავშირდებოდა ნაციონალურ მოძრაობაში დიდი რღვევის დაწყების ესე ვთქვა დასაწყისად. არჩევნები არჩევნების შემდეგ განვითარებული მოვლენები მანამდედაც განვითარებული მოვლენები და საზოგადოება მსჯელობდა იმის შესახებ როგორ მდგომარეობაში იყო ოპოზიცია ასე ვთქვათ დასუსტებული მიმდინარე პროტესტებსაც ეწყობოდა ეს ყველაზე კარგად მაგრამ ბოლო დროის მოვლენებმა ხომ არ ფიქრობთ რომ უნებლიეთ ხელისუფლებამ თავად მისცა გარკვეული საფუძველი ოპოზიციას ამ აქტიურობის არანაირად დაინახეთ ჩვენ ყავს რადიკალური ოპოზიცია რომელიც შეიძლება განსხვავებული მოსაზრების იყოს შიგნით იმაზე თუ კრიმინალურად ნაშოვნი ფული და რესურსები როგორ გაიყონ მაგრამ როდესაც საქართველოს წინააღმდეგ მიმართულ მოქმედებებზეა საუბარი ეს რადიკალური ოპოზიცია ყოველთვის იყო და არის ერთიანი ეხლა ამ პროცესებს ვადევნებთ თვალყურს როდესაც ძირითადი აქცენტი ხდება კეზერაშვილის სააკაშვილის და იმათი აი ამ კრიმინალური ოლიგარქების მიერ ნაძარცვი თანხის გადანაწილებაზე აქ ცხადი აქვთ ხოლმე კლანური დაპირისპირება ერთმანეთში, მაგრამ როდესაც საქართველოს წინააღმდეგ არის მიმართული პროცესები, აქ ისინი ყოველთვის ერთიანები არიან. შესაბამისად, ახალს ახალს არაფერს არ ხედავთ, ეხლა მათ დღის წესრიგში არის ის, რომ როგორ შეიძლება დააზიანონ საქართველო და ამას ამისკენ ცხადია ისინი ერთიანდებიან ხოლმე. ამიტომ აქ ახალი არაფერი არ არის, ეს არის მათი რეალური სახე და მათი რეალური მიზნები და ამოცანები, რომელიც ცნობილი არის ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის. პროტესტი, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებოდით 2-3 დღის განმავლობაში, იქ არაერთხელ იყო გაცხადებული, მიუხედავად იმისა, რომ ცალკეულ ოპოზიციურ ლიდერებს ჰქონდათ მცდელობა გამოსულიყვნენ სიტყვით მიემართათ ახალგაზრდებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ნახეთ, რომ ამ საპროტესტო ჯგუფის დიდმა ნაწილმა მათგან დისტანცირება მოახერხეს და რამდენიმე გარიყეს კიდევაც ამ აქციიდან და რომ ის საპროტესტო მუხტი რომელიც იყო შენარჩუნებული იყო ბოლომდე აპოლიტიკურად მაგრამ ფიქრობთ რომ პოლიტიკოსები არ ეცდებიან ამ მუხტის გამოყენებას სწორედ იმიზნით რომ ეს განცხადებები უკეთდება ხელისუფლების შესაცვლელად და სამხობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს განცხადებები ჩვენ ხო ნუ პირველ რიგში ვანო მერაბიშვილის განაც მოვისმინეთ სწორედ ამიტომ აღვნიშნეთ, რომ ჩვენ ყავს აი რადიკალურ ოპოზიციაში და ამ ექსტრემისტულ დაჯგუფებაში პოლიტიკური სვავები, რომლებიც ცდილობენ, რომ ნებისმიერი მყელვარების დროს რაღაცა საკუთარი ბენეფიტები იპოვონ, რაც პირდაპირ კავშირში არის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების დაზიანებასთან და ჩვენი ქვეყნის პირდაპირ ვიტყოდე კურსფერად განადგურებასთანაც კი ამიტომ ცხადია ისინი ყოველთვის ამას ცდილობენ. მაგრამ ჩვენ ქვეყანას ყავს ღირსეული ახალგაზრდები და ჩვენ ქვეყანას ყავს ღირსეული სამართალდამცავები, რომელიც უწოდების სიმაღლეზე დგანან და ბოლო დღეების ზუსტად მისი გამოვლინება იყო, სადაც მარცხ წესრიგის დაცვა იყო იმ სტანდარტის, რომელიც ჩვენ ევროკავშირის მოწინავე ქვეყნებშიც კი არ გვინახავს. ხშირ შემთხვევაში და აქედან გამომდინარე ეს ხადია განსაკუთრებით არის და საფასებელი და ამიტომ მე განსაკუთრებით მინდა მივესალმო თქვენი ეთერის საშუალებით ზუსტად იმ 60 სამართალდამცავსაც, რომელმაც სხვადასხვა სახის დაზიანება მიიღო ამ აქციების დროს, მაგრამ მაღალი სტანდარტით ისავდა საზოგადოებრივ მარცხ წესრიგს და ასევე ცხადია იმ გულსფერ ახალგაზრდებს, ვისაც ჩვენი ქვეყნის მომავალი ადარდებს და საკუთარი წვლილის შეტანა უნდა და ცხადი არის ჩვენ ყველამ ჩვენი პასუხისმგებლობის ფარგლებში უნდა ვიმოქმედოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის უკეთესი ხვანინდელი დღე უზრუნველყო. თუმცა აი ჩვენ წინასტუმარი იყო სახალხო დამცველი, რომელსაც ესეთი შეფასება ჰქონდა, რომ მაგალითად 7 მარტს ძალის გამოყენების დაწყება არ იყო აუცილებელი, იმიტომ რომ პროტესტი მშვიდობიან ფორმებში მიმდინარეობდა. ამ მოსაზრებას როგორ აფასებთ? Ну, ჩვენი საზოგადოება ხედავს, რომ რეაგირება სამართალდამცავების მხრიდან არისო მანამ, სანამ არ მოხდა პიროტექნიკის გამოყენება, არ მოხდა მოლოტოვის კოქტეილების სროლა სამართალდამცავების მიმართ და არა, თქვა, არისო მცდელობა პარლამენტის შენობაში შევარნის და ასე შემდეგ ჩვენ ამას ყველაფერს ვადევნებდით და უყურებდით, ხო? Ну, ჩვენ საზოგადოება ხედავს ამას და შეაფასებს ყველაფერს, სადრა როგორ ხდებოდა. ეხა ცხადია ამ შემთხვევაში ჩვენ ერთი რაღაც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ნაციონალურ მოძრაობას და რადიკალურ ოპოზიციას აქვს მოძალადის ბუნება. ისინი ძალადობას, როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ, გამოხატავდნენ უკიდურესი აგრესიითა და სისასტიკით ჩვენი მოქალაქეების განსხვავებული თავისუფალი აზრის წინააღმდეგ, პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ და ამას ჩვენ ხედავდით. ახლა როდესაც ისინი ოპოზიციაში არიან, აი ამ ექსტრემისტული ჯგუფებით ცდილობენ იგივე ძალადობა გამოხატონ და ამ შემთხვევაში მათი ბუნება და ზნე არ იცვლება. უბრალოდ თუ იმ პერიოდში
პერიოდში ასისინ ხელისუფლებაში იყვნენ გარკვეულ ეფექტს ახდენდნენ ამით საზოგადოებაზე, ხო? და თქვა იგივე ოკუპირებას ახდენდნენ ტელევიზიების, მათ შორის იმედის ტელევიზია, რომ გავიხსენოთ, ცოტა ხნის წინ 20 წელი შეუსრულდა და აქვე მინდა მადლობა გადაგიხადოთ საქართველოს დემოკრატიისთვის, რაც თქვენა თქვენს მე ჟურნალისტებს თაობებს გაკეთებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად დღეს ისინი მხოლოდ ერთადერთ სასაც აკეთებენ, აი ამ საკუთარ დანაშაულებრივ და კრიმინალურ მოძალადის ბუნებას ააშკარავენ, იმიტომ რომ ამის იქით მათ ხადია ეფექტი და შედეგი ვერ ექნებათ. უბრალოდ ის არის გულწრფელად რო გითხრათ, გულდასაწყვეტი არის ის, რომ როდესაც ჩვენთვის უმთავრესი დღეს არის კონკრეტული პოლიტიკური პოზიტიური დღის წესრიგი და რეალური და კონკრეტული საქმის კეთება, რომელიც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის და მოქალაქეებისთვის, ხო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დღეს ორნიშნე ეკონომიკური ზრდა და ეს ტენდენცია უნდა განვითარდეს კიდევ უფრო, უნდა გაიზარდოს, ეს და ამის ყველანაირი საფუძველი არსებობს. საქართველოს მთავრობას აქვს უმნიშვნელოვანესი პროექტები, რომელიც ქართული ეკონომიკაში არის უდიდესი ინვესტიცია და ეს უნდა გამოვიყენოთ. ასევე საქართველოს პარლამენტი მუშაობს პროაქტიულად იმ საკითხებზე, რაც მნიშვნელოვანი არის თითოეული მოქალაქისთვის. აი ამის საპირწონეთ ეს ადამიანები ირჩევენ სიძულვილის ტირაჟირებას და მათ აქვთ ესეთი ამოცანა, რომ თუ ვერ შეძლებენ ძალადობრივი გზით ხელისუფლების ცვლილებას, მაშინ სიძულვილით მაინც უნდათ რომ აავსონ ჩვენი ქვეყანა. რაც უფრო მეტი სიძულვილი იქნება, მით უფრო ნაკლები პოზიტივი იქნება. ამასთანავე საქართველოს აქვს მთავარი ამოცანა, რომელიც ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი არის ჩვენი ევროპული პერსპექტივის გამყარება, გამტკიცება და სტატუსის მიღება, 12 პუნქტის შესრულება. ამ ფონზე, როდესაც ჩვენ ვისმენ დასავლეთთან, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან კრიტიკას სწორედ იმ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც ჯერ პირველი მოსმენით მიიღო პარლამენტო და შემდეგ უმრავლესობამ ჩააგდო, აი ამის ფონზე თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ჩვენ უფრო დავუახლოვდით ჩვენს მიზანს თუ ბარიერი რჩება? მოდით ფაქტებით ვისაუბროთ ყველაფერ ამაზე. პირველ რიგში კონკრეტული ფაქტები არსებობს, რომ ყველაზე მეტი ვინდა როდის გააკეთა, როდესაც საქართველო დაუახლოვდა ევრო ინტეგრაციის გზაზე ევროკავშირს და ეს არის ქართული ოსტება და ყველა მნიშვნელოვანი დოკუმენტზე არის ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი გუნდის და პრემიერ ღარიბაშვილის ხელმოწერა. ამის შემდეგ დღეს ხადია უმნიშვნელოვანესი არის, რომ 12 პუნქტი იყოს შესრულებული და ამისთვის ვინ რა გააკეთა, ამასაც უახლოესი თვეების ისტორია ხო გადავხედოთ და ასევე გავიხსენოთ ვინ უშლიდა ყოველჯერზე ამ ყველაფერს ხელს. გარდა ამისა, ამ 12 პუნქტსა და ასოცირების დღის წესრიგის გარდა, ცხადია არის არაერთი საერთაშორისო ფორმატი, რომელიც მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ გამოვიყენოთ. თუნდაც სულ ახლახანს წინაკვირას გაეროში შეშემოპირთა კომიტეტის ხდომა იმართებოდა, სადაც პირველად ფასდება რა გააკეთა საქართველომ გაეროს კონვენციის შემდეგ მის განსახორციელებლად და მე იქაც აღვნიშნე, რომ სწორედ პროგრესი გაეროს კონვენციის იმპლემენტაციისა იქნება პროგრესი საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზეც. ამიტომ ეს არის კომპლექსური და კომპლექსური საკითხი და ჩვენ თითოეული მიმართულებით პროაქტიულად მუშაობთ. რასაც შეეხება რადიკალურ ოპოზიციას, მათ ამის ინტერესი კი არა, პირიქით საწინააღმდეგო ინტერესი რო აქვს, ხადია, იმიტომ რომ მათ არ გაუხარდათ არც ლიბერალიზაცია, არ გაუხარდათ არც ასოცირების შეთანხმება, არ გაუხარდათ არც პერსპექტივის მინიჭება და არც კანდიდატის სტატუსი არ გაუხარდებათ. მაგრამ მათ სიხარულზე რომ არ არის ქვეყნის სისხლა დამოკიდებული, ამას ჩვენი საზოგადოება კონკრეტული ფაქტებით ხედავს და კიდე დაინახავს. კარგით გასაგებია, დიდი მადლობა. რატი იონათამიშვილი იყო ჩვენი სტუმარი და პასუხობდა ჩვენს კითხვებს. და ბოლო ინფორმაცია, 100 დღე რჩება UEFA-ს 21 წლამდელთა ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის დაწყებამდე. ტურნირის მასპინძელ ქალაქებში ამ წუთებში დროის ათვლა იწყება. ამ ყველაფერს ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. თბილისსა და ქუთაისის მსგავსად წამზობი ბათუმშიც ჩაერთვება. თუმცა დღეს მომხდარი ტრაგედიის გამო 21 წლამდელთა ჩემპიონატისადმი მიძღვნილი ღონისძიება აჭარის დედაქალაქში გაუქმებულია. პირდაპირ ეთერში ვთავთ ამ ღონისძიებას. გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მივესალმები დამსწრე საზოგადოებას, ჩვენს ვეტერან ფეხბურთელებს, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, მოგესალმებით თქვენ პატარებო მომავალ ფეხბურთელებს. ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ თქვენთან ერთად ვიმყოფები და გვაქვს შესაძლებლობა დავაანონსოთ ძალიან ნიშნолоვანი ჩემპიონატის დაწყება, რომლის დაწყებამდე დარჩა 100 დღე. მე ძალიან მიამაყება, როგორც დედაქალაქის მერს, რომ ჩვენს ქალაქში, ჩვენს ქვეყანაში გამართება ასეთი ნიშნолоვის ღონისძიება.
Garda amisa, ჩემთვის ორ მაგაცა სიამოვნოა, როგორც ყოფილი სპორტსმენისთვის, ყოფილი ფეხბურთელისთვის, რომ 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატი გამართება ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში და რუმინეთში. Ეს მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალ თაობებს კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ, კიდევ ერთხელ აუხსნათ, რამდენად მნიშვნელოვანია სპორტი, რამდენად მნიშვნელოვანია ფეხბურთი, რომელიც საქართველოში ყველაზე მეტად უყვართ. Და მე ძალიან მსიამოვნებს, რომ ბოლო წლების განმავლობაში გვაქვს წარმატება ამ მიმართულებით. Ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, ძალიან ბევრი რამ კეთდება. Ეს არის სპორტული ინფრასტრუქტურა, ეს არის ახალი სტადიონები, სპორტული სკოლები, რაშიც ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად ჩართულია ჩვენი სახელმწიფო და ხელს უწყობს ამ მნიშვნელოვანი და ყველასათვის საყვარელი სპორტის განვითარებას. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თქვენ პატარებს, ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალ თაობებს ყველაფერი გაუკეთოთ და შეუქმნათ ყველანაირი პირობები იმისთვის, რომ თქვენ ითამაშოთ ფეხბურთი, წარმოაჩინოთ ჩვენი ქვეყანა და კიდევ ერთხელ მსოფლიოს გააცნოთ, თუ რა მაგარი ქვეყნიდან ახართ, რომ ხართ საქართველოდან, რომელსაც აქვს უდიდესი ისტორია, რომელსაც აქვს უდიდესი კულტურა, რომლითაც ვამაყობთ თითეული ჩვენგანი. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს, როგორც გითხარით საუბრის დასაწყისში, 100 დღე დარჩა ამ მნიშვნელოვანი სპორტული ღონისძიების დაწყებამდე. საქართველოსა და რუმინეთში გამართება 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატი და ეს კიდევ ერთი შესაძლებლობაა იმისა, რომ მთელ მსოფლიოს, ევროპას გავაცნოთ ჩვენი ულამაზესი ქვეყანა, გავაცნოთ ჩვენი ულამაზესი ქალაქები, ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები და ამით ვიამაყოთ. ვაჩვენოთ, როგორი სტუმართ მასპინძლობა ვიცით. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ორგანიზატორებს, მადლობა ფეხბურთის ფედერაციას, ფედერაციის პრეზიდენტს ლევან კობიაშვილს, თითოეულ თანამშრომელს, უეფას, რა თქმა უნდა, რომ გვენდო და მოგცა შესაძლებლობა, რომ ასეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩაგვეტარებინა საქართველოში. ჩვენ კი ჩვენი მხრივ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქართველი ხალხი და ჩვენი ქვეყანა ვასახელოთ. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, ბატონო კახა, და ახლა სცენაზე ვთხოვთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პირველ ვიცე-პრეზიდენტს, ბატონ კახა ჭუმბურიძეს. მოგესალმებით, მეგობრებო. მაგ პატივი ფეხბურთის ფედერაციის სახელით მოგესალმოთ თითოეულ თქვენთაგანს. მოესალმოთ ჩვენ სასიგადულო ვეტერანებს, ბავშვებს, რომლებიც აქ არიან და ხვალინდალნე ფეხბურთს წარმოადგენენ. მინდა მივასალმო აგრეთვე ტელემაყურებლებს. სულ რაღაც 100 დღე დარჩა და საქართველო ჩაატარებს და მიიღებს უეფას 21 წლამდე ახალგაზრდულ ჩემპიონატს. ეს არის დიდი პატივი ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოს ფეხბურთისათვის. მე მინდა უსურო წარმატება საქართველოს ამ ჩემპიონატის მომზადებისთვის. ძალიან ბევრი რამ კეთდება, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის სახით. ეს არის თბილისის მიხეილ მესკის სტადიონის სრული რეკონსტრუქცია, ბორის პაიჭაძეს სახელობის რეკონსტრუქცია. ფაქტიურად თავიდან შენდება ქუთაისში რამაზ შენგელიას სტადიონი. კიდე 12 სტადიონი შეიძინს საქართველოს და ეს ხელშეუწყოს მომავალში ქართველი ფეხბურთელების, აი ამ ბავშვების განვითარებას. მინდა დიდი მადლობა უთხრა აგრეთვე ჩვენ სპონსორებს, საქართველოს ბანკს, კოკა-კოლას, მთის წყალს, რომლების გარეშეც ამ ჩემპიონატის ჩატარება გვერდში დგომა წარმოუდგენელი იქნებოდა. და რა თქმა უნდა, უდიდესი ნდობისთვის უეფას, მის ხელმძღვანელობას უგმესი მადლობა. ქალაქ თბილისის მერიას, ბატონ კახა კალაძეს, ჩვენ სახელმწიფოს და პირადად პრემიერ-მინისტრს, ბატონი ირაკლი ღარიბაშვილს, ინფრასტრუქტურის სამინისტროს, კულტურის და სპორტის სამინისტროს, ყველა იმ ადამიანებს, რომლებსაც უმოკლოს ვადაში დამერწმუნეთ. ძალიან რთული იყო ამის გაკეთება, ამის მოხერხება, მაგრამ ჩვენ ღირსეულად უმასპინძლებთ საქართველოს, ღირსეულად უმასპინძლებს 21 წლამდე ჩემპიონატებს. მე სიტყვას დავამთავრებ ბოლოს ჩვენი სლოგანით, საქართველოს ნაკრების სლოგანით. მე ვარ საქართველო, ჩვენ ვარ საქართველო, საქართველო გაიმარჯვებს. მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო კახა, და მაშა ასე დადგა დრო, რომ ჩაირთოს უკუსლის საათი. ამისათვის სპეციალურ ჩართულთავთ ხოვთ ქალაქის მერს, ფეხბურთის ფედერაციის პირველ ვიცე-პრეზიდენტს და ტურნირის ადგილობრივ სპონსორებს კოკა-კოლასა და საქართველოს ბანკს. და ეხლა უკვე ყველას ერთად შეგვიძლია დავითვალოთ. 3
ორი, ერთი, უკუთვლა დაიწყო. Დიდი მადლობა ქალბატონებო და ბატონებო, ამით ჩვენი ღონისძიება დასრულებულია. მადლობაც გიხდით მობრძანებისათვის. Și astăzi am zis că ar zustat as dreși, sa cartuelo, o să dați lamde, sa Europi, sa perburto, campionat suma spins. Sa se tico molin, te gamit, arba am drăzit, de el de zustat roasa. Zem tavar sa informația, gama șubas, o la sehez gaitsa netimedine, uci zem, o să șeba sa am de gamit, uci zem, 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 uci